Mașina se tichitua maxentaro, partea vizdidinațiile sau se vid pahopiliat, cu tuit martelobis, arceunebis, politicuri și de ghid, rogorhe dau sam proces, kirchimet tau supleba, da, cu un migacniatrom, cu at kirchma mihot, cu un tuit sasurueli și de ghid, mahopilne bihar tamititur, ați neirat, flitro, politicuri și de ghid, jam și eu pro, ca în daiția, cu un ibar de istuis. Nu, ramodeni metriat, sunt hasia zeva, remitorul maro, pasep optimistul, da, amarcian. Da, ce am spus, ce mi partizistul, zgonia problematuri, ce de gira, ce de ghid, mi-e vire. Tum s-a zogadat politicul, a drășeva pasat, mai în ce mișnu oameni, ciule bebi dau vina, ca amarcian, ze istrom calakep și opoziția sa acupirate soba, este salsa hațin gadat mule, navigia, salsa hamesigia, cartul iot, ne vistu strom, mi-e uhedau at partiul iman canisa, mi-e uhedau at birocratei sa, da și ne bebi să desfa, i mecanisme bisera, Cholot vizgălăcini a chelii supleva, samtu haro, ce întâi, sa cartoloși, matver muahirhez, nișnulavan kalakepși, gavarjobis, mă pauda es, da, nișnulavani pacti, edam, goniero, sogatat, samu malot, cartul politicas, es arceonebi, șețuis, da, es informația, arată arceoneba, mocța, misi arceaibis, macioli arceaibis, arce, ghirci, stuis, ce întâi, sa, mesetul, mă bors cartul mocțin, ba, mehla, un agam, uitanus, da, sunt, da, mihutren, romes arceonebi, mistuis, ratoico problematur, ia să vedem, mețuic nevigonieri, cu IGS mizaura, în toamnă, tu ai răgăsit de toate bizda cu cea de acolo, dai modi vasli, vă optimism, de arac argia, da, o la perida de vita, tu apasă, e să argonia, mei cursul la dubada, argonero politicos, e colo, tu ai răgăsit una abuchet. Șero, gorpi grob, tot ne am, hvela pris, mize zi, garigani factore, bia, anu, magali, ta tradiție, ula, da, sa helebem partie, bi problema, da, raz moschidva, da, zaliba, zala duba, helebem partie, da, ga albi bar, ce ne bista, asešem, da, nu, epidemia, period, ci tuit gamohatu, sara, sa. Marisi, și s-a zleblobit tu, picro, bro, ghircima, am și întrebași, da, ușu, așa, ce tome, bi s-a zugat de oba asta un tertobis, am politicuri identobis, cut hit, da, ești ce tome, bi ai recla și de exe, tu martos hoari, doamne, șave. Nu, zogadat tu, gulis, când tu preot referendum, mi-s națel să. Ac mașla garegan factorul este din niște lobă, că nu vor reta stormețel să-ți nasumă muzroba, m-am adizat în timp de gheața, că am prod mereu la hrecem de garce în zi, am hrăla vadă în acolo, pentru partiul lui Mancana, gamu, că de Sahelis supleva Mancana, da. Ce mi-a zis că e Sahelis supleva Mancana, rați mușa obse, este gana pirubez, nici nu lumea, timp ședec, așa de gebis, dgeba. E zogadat, harace, heba, concretul, ghirciți ședegeps, Chiar avem asetiv arceunebi, cum gând mare este mai tuaresit în arceunebi, ma gândeam amaze că ai ședegi conta, dar scădia, îi corogor zgaregan, dise, și da probleme, bida amaze sau bari, ar meri de bada, și mi ați mai pieri kita. Ca i n-am tugina, tu sau brepa. Anu, magali, dar ghirci meti tavi su pleba, misia este ca preistoria, e sa arisang, mod sa intereso politicuri gupi ghirci, cueli ghirci, rați cu tavi droze, sang mod sa intereso adamia nevița, le-am complexuri, și mă cum debiți urțe și rocau de tana moazrebi, economicis, politicis, sagare urtier, tovi, le-am complexuri, cu cueli ghirci, cargat, ce mze cargat, ție șen. Romil s-a scondat hibli, mi s-a rog, ragața s-a interesat, și mă cred că bi toba și mă conda, hedva, ragața ideuri, pactore bi condat, plus RTT, hvela zegan sa cu trebuli una, rați girci conda, da, esmem goni mai strem de ax, orive girci, esaris, განსხვავებულ პოლიტიკურ სუბიექტებთან კომუნიკაციის უნარი ეს საერთოდ იყო ბოლო წლებში რაღაცა ახალი გირჩის ნოუ-ჰაუ ეს უნარი სხვა პარტიებს არ ჰქონდათ ბოლო დრომდე აი წინა პერიოდამდე მაგრამ შემდგომ იყოფა მიდიხართ ცალკე ქმნით ასევე საინტერესო პარტიას მაგრამ ასე ვთქვათ იქ რაღაცა თუნდაც ადამიანური რესურსები მაინც შედარებით უფრო შემცირებულია ლიდერების რაოდენობაც შემცირებულია შედარებით და რაღაცა იდენტობის პრობლემა მე ვფიქრობ რომ მაინც შეიქმნა. Მე ამას ვაპარაკობ როგორც თქვენი ამორჩევი რომელიც არ მალავ ხოლმე რომ მინიმუმ პროპორციულში გირჩს ვაძლევ ხმას. Da, ai ჩემთვის გირჩი რაღაცა უფრო ამორფული და გაუგებარი იყო პირადად როგორც ამორჩევლისთვის და საერთოდ ძალიან გამიჭირდა იმის ზღვარის გავლება თუნდაც გირჩებს შორის ვისთვის მიმეცა ხმა. Ამ მე პოლიტიკურ Ragața, ucna ursura tebze, arla paracopt, minda ideologiul, da, muchitebule baze, macioris. Ai tutuli ro, es ragața ghirci, beuradu pro amur pulida, ucna urida, ragața bundovani gahta, ucna uri apileție, bistros, mașino desați, am slebis ganul, bașit stilob, da, dent obatavi si șeik, na cu adas gandam muchitebeli, ar uci, ai chems, heduas tu etahme bida, tu ara rași, rași heduas, șe n-am izmizezeps.
Nu ერთი მეგონია ideologiul ნაწილში ან გონია კითხვის ნიშნები გაჩენილიყო და ისმები რაც მივიღეთ ჩემი აზრით ეხლა ideologiis წმინდად მოცემული ხმებით შეიძლება წინ არჩევნებზე ეს იყო და დამატებით იყო ის ხმები რაც აი ახალგაზრდა კირჩელები ის მოტივირებულები რომ გადამდებები არიან და ეს ადამიანები რომ შეიძლება ასე თუ ისე ნეიტრალურად უკვე გაწყობილი კირჩის გამო აი მაშინ მაინც მოვიდნენ ეს მოხდა იგიძნეს და ხმამიცეს კირჩ და ამ არჩევნებზე ეს ჭალებში ვაიბი არ იგრძნობოდა იმიტომ რომ ბევრად უფრო სპეციფიკური ტიპის არჩევნები იყო და აქაც გირჩი ბევრად უფრო განსხვავებული როლით გამოვიდა. ხო, ჩვენთვის შეთანხმება იყო მნიშვნელოვანი ნაწილი, ამის გამო ჩვენსა და ნაციონალურ მოძრაობას ევროპულ საქართველოს და დრუას შორის იყო რაღაც ისეთი შეთანხმება და მაგალითად თუ წინ არჩევნებზე იყო კონკრეტული მესიჯები გირჩიდან, გირჩის ამორჩევლებისთვის, რომ ჩემი ხმა კონკრეტულად გირჩისთვის, რას ის ნიშნავს, იყო ერთი წრე, თქვა, დაიჯაფარა პრეზიდენტად, კონკრეტული წინადადება, მეორე იყო გირჩი პარლამენტში. Da, este ძალიან კონკრეტული მესიჯი იყო. Დღეს იყო მე უფრო სპეციფიკური, ხო, რომ თავარია ოცნებას არ მიცე ხმა, თავარია მიცე ოპოზიციას ხმა, თავარია. Აი ეს მესიჯები შე როგორ ფიქრობ ზოგადად არის შედეგიანი? Მე გეუბნები ამას როგორც მომხმარებელი და თქვენ ამ საბაზრო პრინციპებს ძალიან ყურადღებით უყურებთ. Მე როგორც მოქალაქეს, როგორც მომხმარებელს რა გირჩი პარლამენტში, ანუ რას მაძლევს? Mă gândesc rom, să ertu jamși, cine să arce nu campanii, mesaje bi, unda i cosim tipi șet cobine bebi, rom lebiți, mă mai ce veneps, mă ras mi vire girci, să ganim și întreba și tu girci, ikneba, ca tu, ca sa parlamentul arce nu, girci parlament și unda i cos, es mesaje, a ce mi-a zis, es mesaje are aris. Is rom, raza, japara prezidenta, tu premiera, es ce mi-a perea, sa ertu jamși, ce mi-a zis, mă hoare, bili stuis, aris a interesat, ras ce tulis, გირჩი ჩემს ხოვრებაში და ინსტრუმენტია ჯაფარა იქნება პრემიერი და პარლამენტის მან პარტიას თავისი ძალად არსებობის განმავლობაში როცა არც ერთ ინსტიტუციაში არ იყო წარმოდგენილი ის ყოველთვის აჩვენებდა და ამ პარტიას რა იდეა აქვს და გირჩს რო ითქვა ყველას ახსენდება ის თავარი თემები რაზეც გირჩი მუშაობს უბრალოდ მაგ შემთხვევაში რაც მე ახსენე იყო რომ კონკრეტულად ინსტიტუციაში უშვებ გირჩს და მაგის ეგ იყო მნიშვნელოვანი გირჩის ამორჩევლობის რომაც იცის გირჩს რა უნდა და უბრალოდ მათთვის იყო მესიჯი აი ეს პერკეტი მოვაპოვებინო ამ პარტიას რომ შემდეგ ეცვლებები განახორციელო სასაც პარლამენტს გარეთ ყველანაირი ინსტიტუციის გარეთ ეს პარტია ისედაც საუბრობს ამაზე და ისედაც ცდილობს რაღაცები ქვეყანაში შეიცვალოს და ამ არჩევნებზე უბრალოდ იმით გამინდოდა რომ ესეთი კონკრეტულად აი გირჩისთვის ხმის მიცემაზე მეტად წინა პლანზე წამოიწია ოპოზიციაზე მხარდაჭერა მთლიანად ამაზე იყო გადართული პარტიის რესურსი ზოგადად მედია სწორი სტრატეგია იყო კი იყო იქ საინტერესო დეტალი ის რომ გარკვეულ კანდიდატებს თვით პრომოუტირების საშუალება მეცათ ისე რომ მინიმუმ რამდენიმე და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დომინანტი პოლიტიკური ჯგუფის მხარდაჭერა ექნებოდა და მინიმუმ ხელს არ შეუშლიდნენ მაგრამ ეს უფრო ძვირი დაჯდა თუ ამითი უფრო მოიგეთ თუ ამითი უფრო ასე ვთქვათ ხელი შეეშალა გირჩის იდენტობას იმიტომ რომ აი ამ აფილაციებს ყოველთვის თავისი გადასახადი აქვს და ამიტომ ამბობრო აფილირება პოლიტიკური პარტიისთვის ზოგადად ძალიან ცუდი რამეა იმიტომ რომ როგორ გითხრათ ქოცზე ქოცი მიშაზე მიშა ნაცზე ნაცი ვერ იქნება სხვა პარტია ხო გირჩი უნდა იყოს გირჩი რაღაცა ვაშაძე ვაშაძე და ასე შემდეგ ამან თქვენ საერთო ჯამში როგორ თვლის სწორი სტრატეგია იყო თუ არა? Nu, nu, Nicamelia, ha, neuretulșia, tu Nicamelia, gamarjuba, mua, ha, da, sva, amerobis, candidate, ma, mașin, chaturom, nu, hirda, ce ai nimic, da, ti mi s-ar un problema, ce ai cu nakirci, sva, da, kirci, si, tento, ba, zogad, ko e hanaše, eurida, neșe, isleba, tu opozicija, mua, ha, sa, gamarjuba, stala, kepši, da, tu am iser, te, tiga, ma, pirobeli, kirci, cari, am šetah, me, bebis, da, gamu, mașin, chaturom, ho, am proiect, ze, hel, sa, arčau, iknu, da, mi šlo, vani, rame, muhta, ma, čau, se, hla, metrom, gesa, ubrebi, zogad, kirčele, ma, sa, kutari, idia, zero, bebi, sa, ubrez, da, bebi, სახეც გამოთქვესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო მაგრამ ცხადია ხო არ ვიცი ეს ესე რო არ ყოფილიყო რა მოხდებოდა შეიძლება თალკეც რო გავსულიყავით ესეც პრობლემატური ყოფილიყო ანუ თალკე ესეც თალკე იყო როგორც უნდა წეში მაგრამ თქვა აი რა მერობის კანდიდატის ჩვენი ყოფილიყო და ბევრად ჩვენი კამპანია ქონოდა არ ვიცი ხა გარანტირებულად ვერაფერს ვერ ვიტყვი ხო ნახეთ აგერ მესამე ძალა ვაშაძის პარტია სტრატეგია აღმაშენებელი ყოფილი რომელიც შედეგებიც არ გონია იმისთვის მოსაწონებელი იყოს მეც როგორც გარედამკვირვებელი ხო ახლა ამ შემთხვევაში
მეცთვლირო მაგალითად მაგ პარტიამ წააგო ახლა ეს არჩევნები. ჩემ შემთხვევაში ხო კი მე მელოდინი მაქვს რომ სხვა მინათ რომ მოქცეულიყავთ ალბათ კონკრეტულად გირჩიცხმები უფრო მეტი იქნებოდა ზოგადად რო გვემუშავა ჩვენს ნომერზე მათ შორის და ჩვენს ხმებზე რა მათ შორის გონია რომ ძალიან ბუნდოვანი იყო ბევრი ახალგაზრდისთვის მიდი არჩევნებზე იქ დაგხვდება სამი ბიულეტენი იქ ის მოხაზე აქ ის მოხაზე მესამეში იქ ცოტა უნარების გამოცდასავით იყო შეიძლება ბევრისთვის და შეიძლება თვითონ წავიდეს გირჩელი მაგრამ უკვე სხვა საუბრსნა სხვაზეც გადადოს მოტივაცია ისე როგორც წინა არჩევნებზე თქვა საპარლამენტოზე ისთვის მარტივი იყო ახლა ალბათ გაცილებით უფრო მეტად გართულდა და გაცილებით ნაკლები ადამიანი მოვიდა ანუ საბოლოოდ რომ თქვა თქვი რომ გირჩმა ორი გირჩია კიდე ეგეც სხვა ეგეც სტრატეგიას უნდა გადახედოს აქტიურად ხალხთან ანუ საზოგადოებასთან პოტენციურ აუდიტორიასთან ურთიერთობასაც მათ შორის თვით იდენტობასთან თუნდაც იმიტომ რომ ძალიან დიდი იმედი ქონდათ რომ თქვა წინა გირჩს ბევრად უფრო მეტად გაუსწრებდით და ეს არ არის ისეთი განსაკუთრებული სხვაობა და თვლი რომ გირჩმა რეალურად ესე სერიოზულად უნდა იმუშაოს აი მისოდ რომ შემდეგ პერიოდში პოლიტიკური ცოცხლისუნარიანობა ბევრად გაზარდოს. ცხადია კი ზოგადად ჩვენი იდეების გავრცელება არის ძალიან პრობლემატური და ზოგადად ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო რომ ვიზიდებოდეთ დღითი დღე. თუმცა ან რომ გითხრათ ახლა სულ რომ ერთმა კაცმა მომცემ სხვა ჩემი იდეა სამით არაფერი არ აკლდება და მე იგივე მოტივაციით ვიქნები და მაინც გავაგზავნებ. ხო, მაგრამ განსხვავება ის არის რომ მე მაგალითად არ ვარ პოლიტიკოსი. მაგრამ გავიზარდოთ. ცოტნე, განსხვავება ის არის რომ შენი იდეა ერთმა კი არ უნდა იყიდოს, მასებმა უნდა იყიდოს. მე როგორც პოლიტოლოგი შეიძლება ზუსტად მაგ პრინციპით მუშაობდე რომ თუნდაც შემი შეხედულებები ერთმა და ორმა მიიღოს, ეს საზრებელი არა პოლი ეტოლოგია როგორც მეცნიერება პოლიტიკური მოქმედების ასე პრაქტიკოსებისგან განსხვავებით პოლიტიკოსებმა ეს მასობრივ გაყიდვებში უნდა მოახერხოთ. სხვა შემთხვევაში შეიძლება ყოფილიყავით პოლიტიკური კლუბი და არჩევნებზე არ მიიღოთ მონაწილეობა. მესმის კი გირჩი არ არის ხოლმე პარტია გირჩი ბერნარი რამია ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის მათ შორის ამორჩეული საზრების შეცვლა არა ამორჩეული საზრების მორგება არამედ მათი აზრების შეცვლა თუ შეიძლება მე ვიფიქრო ახლა ფორმები რა ფორმებითაც ამ პოლიტიკას ვაკეთებ რამდენად სწორია ან რამდენად არასწორია მაგრამ ერთი მისხალი კითხვის ნიშანი არ მიჩნდება იმ იდეებთან მიმართებაში რაც გირს გვაქვს გონია კი როგორც პოლიტიკოსის როლი ხა ცხადია ეგ არის ხო ეს იდეა უგირჩოთ და გირჩენ თავისუფლების იდეა არსებობს ამ სამყაროში და მას გირჩი ვერც დააკნინებს და ვერც ააღზევებს ეს იდეა დამოუკიდებლად მნიშვნელოვანია და ამ იდეის გამოხატვის ფორმებზე ცხადია პოლიტიკოსის როლი ეს არის რომ თქვას რომ მე ყველაზე კარგად ვახერხებ ეს იდეა სხვა ადამიანს გადავცე და ეს არჩევნები იყო გამოწვევა არ მომეწონა შედეგები და ცხადია ვიფიქრებ რომ რაღაცები უნდა შეიცვალოს. ძალიან დიდი მადლობა ცოტნე, რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს რაღაცა აი დღეს მყავს სტუმრები რომლებიც არ არიან ასე ვთქვათ უკვე გაცვეთილი ლიდერები უხეშად რომ ვთქვათ და ადამიანები რომლებსაც რაღაცა ცვლილების უნარი ჯერ შიგნით აქვთ და რაღაცა პროცესის წარმართვის და მე ვფიქრობ ცოტას სხვანაირად არის საერთოდ ყველაფერი ასაწყობი მათ შორის თითოეული პარტიისათვის გარდა იმ ორი დომინანტისა რომელიც ჯერჯერობით გვაყოფილია თავის სტატუსკოს ინარჩუნებს ასე თუ ისე და ამ ნაწილში გირჩსაც რა თქმა უნდა თავის როლი უნდა ქონდეს იმედი მაქვს რომ რაღაცეებს უფრო სხვანაირად გადავხედავთ ყველა მათ შორის იმ კუთხითაც როგორ საუბრობთ ხოლმე გადაცემში და ვისმე საუბრებით მე ჩემ წილს ვატარებ აქ კიდე სიმძიმეს რა კიღა დღევანდელი მოთხოვნაც პერსონაჟებზე რომლებსაც მოусმენდნენ არის ცოტა სხვაგვარი მაგაში მე მიხედავს რომ მაყურებელს ველაპარაკები ამ ყველაფრით მე და მაყურებელს ზოგჯერ აცდენა გვაქვს მე შეიძლება ერთი მიმაშდეს მნიშვნელოვან სტუმრად მაყურებელს სხვა მიაჩნდეს ამ ყველაფერში უფრო მეტი უყურებდეს სულიად სხვა პოლიტიკურ პასაჟებს თუ რაღაც სხვა შინარს მაგრამ ნახოთ რაღაცები ყოველ შემთხვევაში ბევრი რამე გადასახედია კარგია რომ პოლიტიკური წარუმატებლობა ქონდა მართალი რომ გითხრა მე ამით მაყოფილი ვარ რომ იქნება ცოტა გადავხედოთ რაღაცებს ჩვენს გარშემო ცოტნე კობერიძე იყო ჩემი სტუმარი გირჩი მეტი თავისუფლების ერთ-ერთი ლიდერი ვიცე-მერობის კანდიდატი